ბიგ მაკის სალათი უნდა მოამზადო თქვენთან ერთად. შეინახე ვიდეო, რომ არ დაკარგო რეცეპტი, გამომიწერე და დავიწყოთ. ეს არის აბსოლუტურად იდენტური გემო, მე თვითონაც ინტერნეტში ვნახე რეცეპტი და განსუფრებული ვიყავი შედეგად. პირველ რიგში შევწვათ ფარში ტაფაზე. აქ არაფერს ვამატებთ გარდა მარილისა. ფარში არის ნახევარი კილო და გვჭირდება ასევე მთლიანი თავი აისბერგი. აისბერგი კარგად გავრიცხოთ და დავჭრათ პატარა კუბიკებად. მალე 170,000 ვიქნებით, ამიტომ გთხოვთ, რომ გამომწეროთ. გვჭირდება ასევე ხახვი, ოღონდ მთლიანი არა ნახევარი თავი. გადავიტანოთ დაჭერილი ბოსტნეული თასში და მიუბრუნდეთ ხორცს. ასე მობრაწული ფარში ასევე გადავიტანოთ ბოსტნეულთან. გვჭირდება სამი ცალი პომიდორი, რომელსაც ასევე დავჭრით პატარა კუბიკებად და რამდენიმე ცალი კიტრის პიკული. ესეც დავჭრათ და გადავიტანოთ თასში. დავამატოთ არაჟანი, რამდენიმე ჩაის კოვზი მდოგვი და ორი სუფრის კოვზი ბარბეკიუს სოუსი. დავამატოთ ცოტა მარილი, კარგად ამოურიოთ და მზად არის, შეგვიძლია გავსინჯოთ. მშობლებთან ბოდიში, ვიცი რომ ბავშვები ყოველ მეორე დღეს მოგთხოვენ ამ სალათს. უგემრიელესი გამოვიდა, მსგავსი საინტერესო რეცეპტებისთვის არ დაგავიწყდეს გამომიწერო. დროებით.